Ma? Damas qëllë fërë sëndronurë tidi intelligento bis për denzijesim kone, patoni tengis sigua. Profesori që më patonë. Ajam banditur operacijevë si sëndronurë dhe masan e shtë damas sëndronurë dhe në qëni deputat e bi, ma qëris patoni notar natacije, është qëni sakëlluani mecnieri dhe filosofosi, patoni erda shengelaja, qëni sakëlluani regjisori dhe sëkëbi. Aj rogor inteligenciastan guak sakme qëni. Ekla mivdzanet, aj ak qëni tfalzin, დაიბადა კრიმინალური ინტელიგენცია. ჩემო ბატონო. ხოდა ეს კრიმინალური ინტელიგენცია გაერთიანებული არის ერთი პიროვნების დროშის ქვეშ, რომელსაც იგი დაჟინებით უწევს რეკლამას საქართველოში და სურს დაარწმუნოს ქართველიერი, რომ ამ პიროვნების გარდა საქართველოს ხსნელი არ ახავს და რომ მხოლოდ ის არის ჩვენი, ასე ვთქვათ, გადამრჩენი და რომ მხოლოდ ის არის ჩვენი დამოუკიდებლობის გარანტი და სხვა. ისინი მიზნად ისახავენ საქართველოში ისევ აღდგენას იმ წყობილებისას, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, არა კომუნისტური სახელით, კომუნისტური უკვე თვით მათთვისაც საგინებელი სიტყვაა, არამედ სულ სხვა სახელით, დემოკრატიული წყობილების სახელით. აი ეს არის მოსკოვის ოცნება, აი ეს არის აი იმ მამათი ლიდერის, მოსკოველი ლიდერის ოცნება, რომ ქართველიერი გადააქციოს კრიმინალების ბანდად, რომ ინტელიგენცია გადააქციოს კრიმინალების ბანდად, ჯაბა იოსელიანების დამად მოტრფიალეთ და ყველა გამომდინარე შედეგები მოგესწრებათ, რაც იქნება ამის შემდეგ. თავრების საფრთხის წინ ლავგრძელდებოდა მიტინგები. მიტინგი მარცხნივ, საიდანაც მუქარისა და ლანძღვაგინების ნაკადი მოედინებოდა. მიტინგი მარჯვნივ, დიალოგის მოთხოვნით.